საკრებულოში ჭერი ჩამოინგრა მიწისქვეშა გადასასვლელების წყლით აივსო დაზარალდა ათობით სავაჭრო ობიექტის მფლობელი ქუჩებში. გადაადგილება კი პარალიზებული იყო. ერთსაათიანმა ძლიერმა წვიმამ გორს დღეს მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა. სანიაღვრე არხებმა უხნალექს ვერ გაუძლო და წყალი გზის საფარზე გადმოვიდა. წყალი ასევე შევარდა საცხოვრებელი სახლების სარდაფებში და სასოფლო სამეურნეო სავარგულებში. გარკვეული დროის განმავლობაში შეზღუდული იყო ელექტროენერგიის მიწოდებაც. სამაშველო სამსახურის თანამშრომლები ამ დრომდე ტუმბავენ წყალს დატბორილ სახლებიდან. მერის თანამშრომლები კი ქალაქისთვის მიყენებული ზარალის იდენტიფიცირებას ცდილობენ. ნახეთ ნიკა გავლუშვილის სიუჟეტი. გორის საკრებულოში ფრაქცია ქართული პარტიის წევრებისთვის განკუთვნილ ოთახში ჭერი დაახლოებით 18 საათსა და 30 წუთზე ჩამოინგრა. შემთხვევის დროს ოთახში არავინ იმყოფებოდა და შესაბამისად დაშავებულიც არავინ არ არის. ჭერის ჩამონგრევამდე კი საკრებულოს შენობაში ისევე წვიმდა როგორც გარეთ. უწყების თანამშრომლებს სამუშაო პროცესის შეჩერება და კომპიუტერულ ტექნიკასთან ერთად დოკუმენტაციის გატანაც მოუხდათ. წყალი ჩავიდა საკრებულოს თავმჯდომარის კაბინეტშიც. და ხურავიდან არის წყალი ჩამოსული და ოთახები არის მთლიანად დასველებული. ახლა თანამშრომლებმა მოასწრეს და გამოიტანეს ეს მაგიდების კამები, კომპიუტერი, ამ ეს გადავარჩინეთ, არის დასველებული, მაგრამ მე ერთი რამე მაინტერესებს, მე როგორც ვიცი, სახურავი არის 3 წელს წინ გაკეთებული. და რატო გაკეთეთ მაშინ ესე უხარისხოთ? თუ აი წვიმას ვერ შეიმაგრებდა და როგორ გააკეთეს ესე უხარისხოთ, რომ წვიმას ვერ იმაგრებს და ჩამოდის წყალი? ძლიერმა წვიმამ ქალაქის ქუჩები, მაღაზიები და მიწისქვეშა გადასასვლელები დატბორა. წყლის დონე ზოგგან 1 მეტრს აღწევდა, რაც ქუჩებზე გადაადგილებას კიდევ უფრო აძნელებდა. სტიქია მწყობრიდან გამოიყვანა ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები, რის გამოც დენი ქალაქში მოსახლეობის ნახევარზე მეც რამდენიმე საათის განმავლობაში არ მიეწოდებოდა. რა დაიხეთ, აი მომასტო რაკედან წყალმა, იქიდან წყალმა და ერთად ფუტბოლი ადამიანი გაიდ მაღაზიებია მანდა კიდე. ძლივ გამოატარეთ, რა და ვიღაც მამა მატერიალი და ნახეთ და დაინახოთ რა მდგომარეობა. წყალში დგევართ, ყველაფერი ისაქნა, დასველდა და გაუბედურთ. ყველაფერი წყალში არის, ტივტივებს რა. რაც მოასარი შევაწყნაღლა და უხინალექის შედეგად პრობლემები ვერხვების დევნილთა დასახლებაში მცხოვრებლებსაც შეექმნათ. დევნილებს ძლიერი წვიმის გამო საცხოვრებელი სახლების სარდაფები წყლით აევსოთ. დაზარალებულები დღეს მაჟორიტარმა დეპუტატმა თამარ თედლიაშვილმა მოინახულა. მოვიდა ისა ძლიერი წვიმა და ზემოთ ქუჩების წყალი ვერ დაიტია სანიაღვრე გამტარმილმა და გადმოვიდა ნაკვეთში და ნაკვეთიდან მე სარდაფში ჩავიდა. ისეთ ადგილებზე, სადაც პირდაპირ ეჯახება მთიდან ჩამოსული წყალი ეზოებს, ამ ოჯახების პრობლემა არის სასწრაფოდ მოსაგვარებელი, აუცილებლად არის შესასწავლი მდგომარეობა და ძალიან სასწრაფოა, რომ გადაიჭრას ეს პრობლემა. ეს ალბათ შესაბამისმა სამსახურებმა უნდა დაინტერესდნენ, ეს მერიის სამსახურები იქნება თუ სამინისტრო და სასწრაფო რეჟიმში ამ ადამიანებს ჭირდება ჩვევა. გორის მერი ზურაბ ჯირკველიშვილი ამბობს, რომ უწყებაში დახმარების თხოვნით 40-მდე ზარი შევიდა, რაზეც რეაგირება კეთილმოწყობის და სამაშველო სამსახურის თანამშრომლებმა სწრაფად მოახდინეს. ამ ეტაპზე სარდაფები, სადაც არის დატბორილი, იქ მუშაობენ ბიჭები, შემდეგ მივხვდებ დანარჩენ, ასე ვთქვათ, ადგილებსაც. ეს ადგილები, სადაც მოხდა სახურავიდან წყალის ჩამოშლა და რაც შეიძლება დაკავშირებული იყოს არა სოყოფილა შესრულებულ, ან კიდევ უხარესხო შესრულსა, მაგრამ მას ყოველთვის გავარკვევთ და ასე ვთქვათ, შესაბამის რეაგირებას მოვახდენთ. გორი პარალიზებული დაახლოებით 2 საათის განმავლობაში იყო. მწყობრიდან გამოვიდა შუქნიშნები. საცობების განტვირთვის მიზნით ქალაქის ცენტრალურ მოედანზე საპატრულო პოლიციის თანამშრომლები მუშაობდნენ. მუშაობას ამ დრომდე განაგრძობს სამაშველო სამსახურიც. მაშველები დატბორილი სახლებიდან და სარდაფებიდან წყალს ტუმბავენ.